მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ორი დასტა. ორივე არის ლოსკარაბეუს გამოშვება. ერთი არის წრიული, რომელიც ვკარნახობს თუ სად არის მოსაუდნელი სიტუაცია, ამდენად შორს არის თუ ახლოს ჩვენთან. Da, vnachot aga, am pula perze. Ra informația, staros, tventis. Ese e gen na fet. Ai se tiki tvari movi picre. Șevat gine. Rogur gaium jobesot urtiertoba saguare la Damiantan. Meore. Rastan მიგიყვანთ ახალი ურთიერთობა. Მესამე, რა მოქმედება დაგეხმარებათ პარტნიორის მონახვაში. მეოთხე, რა გიშლით ხელს რომ ქონდეთ მტკიცე სასიყვარულო ურთიერთობა. მეხუთე, რჩევა ტაროსგან. აი ესეთი სქემის მიხედვით იქნება ტაროს დაშლა თქვენთვის. Დაშით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ამ შეკითხვებზე პასუხები. Როგორ გაიუმჯობესოთ ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან? Ახლა ნახეთ, აქ არის 4 შეკითხვა. Შეიძლება ითქვას, რომ ეს 4-ვე შეკითხვა არის რაღაცა სხვადასხვა, თითქოს სხვადასხვა ადამიანებისთვის. Იმიტომ რომ ნახეთ, როგორ გაიუმჯობესოთ ურთიერთობა საყვარელ ადამიანთანო და მეორე შეკითხვა არის, რასთან მიგიყვანთ ახალი ურთიერთობაო. ოგესმით. Პირველი არის, როგორ გაიუმჯობესოთ ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან, მეორე, რასთან მიგიყვანთ. Ანუ ჯერ არ არის დაწყებული. Ამიტომ ნახეთ, შეიძლება ეს ერთი შეკითხვა იყოს ერთისთვის ინფორმაცია, მეორე შეკითხვა იყოს მეორესთვის. Სხვადასხვა შეკითხვებია. Ერთგვარი ტრანსცენდენტური თამაში გამოდის ფაქტიურად. ვნახოთ რა ინფორმაცია იქნება. Პირველი, როგორ გაიუმჯობესოთ ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან. მეორე, რასთან მიგიყვანთ ახალი ურთიერთობა. Visați interesul să-i șegit. Asta nu e cont, a haliut irtuba. Mesame, ramuk me deba dagheh marebat partneris munahuași. Mesame, meotre, ragișlit helstrom condet kitse sa se parul urt irtuba. Da mehute, ceva, taruscan. Ceva, taruscan. Როგორ გაიუმჯობესოთ ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან? Პირველი, აბა ვნახოთ. Რა სითხოს ეს ურთიერთობა თქვენგან? Როგორ უნდა გაიუმჯობესოთ? Როგორ უნდა გაიუმჯობესოთ ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან? Საყვარელ ადამიანთან თქვენ შეგიძლიათ ურთიერთობა გაიუმჯობესოთ მეტი სიყვარულის გამომშღავნებით, მეტი ყურადღებით, მეტი სითბოთი. Თითქოს თქვენ მეტროს უთმობთ რაღაცა ჩაფიქრებულობას, ფიქრს. Იცით რა არის? Მამაკაც უყვარს ცქრიალა ქალი. Არ უყვარს დამძიმებული ფიქრიანი ქალი. Მას უყვარს ცქრიალა ქალი. Და ვისთანაც კარგად ერთობა მოკლედ. Თქვენ აქ ჩანხართ ფიქრიანი ადამიანი, რომელიც ფიქრობს რაღაცა საკითხზე, შეიძლება მატერიალურ კეთილდღეობაზე ფიქრობთ, შეიძლება რაღაცა საზოგადოებრივ წასვლაზე ფიქრობთ, მოკლედ რაღაცაზე ფიქრობთ, რაღაცაზე გეფიქრებათ. Და როცა თქვენ თქვენს პარტნიორთან ხართ, მოდით რა, აი ეს თქვენი ფიქრები სხვა დროისთვის გადადეთ ხოლმე, ხო? Და დაუთმეთ მეტი დრო და მეტი ყურადღება თქვენს პარტნიორს. Იყავით უფრო ცქრიალა, უფრო პოზიტიური, უფრო მოსიყვარულე, უფრო მხიარული. Და მიაქციეთ ყურადღება, ხო, უფრო მეტად. Ყურადღების ცენტრში ყავდეთ, ასე ვთქვათ. Ეს არის პირველი მოთხოვნა, როგორ გაიუმჯობესოთ ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან. მეორე, რასთან მიგიყვანთ ახალი ურთიერთობა, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. Რასთან მიგიყვანთ ახალი ურთიერთობა? Ახალი ურთიერთობა მიგიყვანთ აი შეყვარებულები, ორი შეყვარებული ადამიანი, რომლებიც ცდილობენ, რომ იყვნენ ერთად,
თუმცა არის რაღაცა ბარიერი, თუმცა არის რაღაცა პრობლემა, მაგრამ აი ამ პრობლემას ერთად ებრძვიან. Მოდით აქვე შევეკითხოთ, ეხლა მე გამჭირდება წრიული ტარო. Სად არის აი ეს ბედნიერება, რამდენად ახლოს არის თქვენთან? ხომ არ წავიდა წარსულში, ხომ არ გაუშვით რაღაცა შანსი ხელიდან ამ ურთიერთობაში ვნახოთ. Ესე იგი, ეს არის ჩავეკითხე მე ეხლა აი ამ შეკითხვას, რასთან მიგიყვანთ ახალი ურთიერთობა. Სად არის ეს თქვენი ბედნიერება, ხომ არ გაუშვით შანსი და ხომ არ გაგეპარათ შანსი წარსულში, აბა ვნახოთ. ნახოთ. აი ესე ამოვიღებ ფრთხილად, მეცვლა შევადრიალო. აი აქ ნახეთ, აი ესე ამოვიდა, აი ეს არის გამოწვევა. გამოწვევა, ანუ სიტუაცია. მიგითითებთ, რომ იყოთ უფრო მეტად ხიზლად, იყოთ აქტიურად. Რომ ეს შანსი არ გაუშვათ ხელიდან. ეს თქვენია. თქვენი გრძნობებია, თქვენი რომანტიული სამყაროა, აი ეს ამ პიროვნებასთან, კონკრეტულ პიროვნებასთან. მოდით ვნახოთ, აბა შევეკითხოთ, რამდენად არის ეს პიროვნება თქვენთვის ბედი? რამდენად არის ბედი ეს პიროვნება თქვენთვის, აბა? აბა შევეკითხოთ. იცით რა არის ეს უკვე ძალიან შორ პერსპექტივებს მიჩვენებს. ანუ იქნება რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია, მაგრამ აი ეს კონფლიქტიც კი ნახეთ, ეს კონფლიქტიც კი რაღაცა მუშაობს იმაში, რომ თქვენ ერთმანეთი კარგად გაიცნოთ. თქვენი ურთიერთობის განვითარება ჩანს. თქვენი ურთიერთობა არის განვითარებადი. ანუ ესე იგი, აი ეს წამოვიდა რომელი შეკითხვიდან, რასთან მიგიყვანთ ახალი ურთიერთობა? ახალი ურთიერთობა, რომელიც ორივე მხრიდან არის დაინტერესება. ისიც დაინტერესებულია თქვენით, თქვენც დაინტერესებული ხართ მისით და შეიძლება იყოს შელაპარაკება, შეიძლება იყოს კონფლიქტი, მაგრამ ერთმანეთს არ ანებებთ თავს, გესმით? გაინტერესებთ ორივეს ერთმანეთი. და იმიტომ ვამბობ, რომ აი ამ კონფლიქტებში თქვენ ერთმანეთს კარგად გაიცნობთ. Da, შეიძლება ითქვას, რომ აი ასე ჩამოყალიბდება თქვენი ურთიერთობა. Და მიხვდებით, აი მე სიყვარულის გრძნობებსაც გააკონტროლებთ თქვენ, რომელიც უფრო მეტად დიდხანს გაძლებს ამ ურთიერთობაში. Ну, იმას უფრო მეტი გრძნობა აქვს, ხო? რა თქმა უნდა, ბუნებრივია. Მოკლედ, თქვენმა ურთიერთობამ უნდა გაუძლოს დროს. აი ასე უნდა მიხვდეთ, რამდენად ხართ ერთმანეთისთვის. Როცა დროს გაუძლებს ეს ურთიერთობა, დროს უნდა გაუძლოს დროს და მერე უკვე სულ იქნებით ერთად. მესამე, რა მოქმედება დაგეხმარებათ პარტნიორის მონახვაშიო? მესამე არის აგერ. აი ეს მესამე შეკითხვა. Კიდევ და კიდევ გეუნებით, შეგახსენებთ, რომ ისევ შეგახსენებთ, რომ სხვადასხვა შეკითხვები აქვს. აი ეს კონკრეტული შეკითხვა არის ასე: რა მოქმედება დაგეხმარებათ პარტნიორის მონახვაში? რა მოქმედება დაგეხმარებათ? ნახეთ, შეხედეთ. თქუნდა მოინდომოთ, რა თქმა უნდა, აქ არის დამკვირვებელი. Უნდა ეძებოთ, უნდა დააკვირდეთ. უნდა ამოიცნოთ, როგორი გინდათ, ვინ გინდათ. თქვენ ჩახართ აქ როგორ დამკვირვებელი. თან ამის პარალელურად თქვენ უნდა იზრუნოთ თქვენ მატერიალურ გაძლიერებაზე. არ დაგავიწყდეთ, რომ პრიორიტეტი თქვენი არის მატერიალური სიძლიერე, ხოლო შემდეგ უკვე უნდა იფიქროთ პარტნიორზე. მეოთხე. რა გიშლით ხელს, რომ გქონდეთ მტკიცე საზოგადოებრივი ურთიერთობა? ო, ეს ძალიან ბევრს დაინტერესდება. რა გიშლით ხელს? უთანხმოება. რატომ მოგდეთ უთანხმოება თქვენს პარტნიორთან?
ერთთან, მეორესთან, მესამესთან. Რატომ ვერ რიგდებით? Რაშია საქმე? Საკუთარ თავს კითხეთ, აბა, ხომ არ არის თქვენში მიზეზი? Არ დაადანაშაულოთ სხვა არასოდეს. Ყოველთვის მიზეზი ვეძებოთ ჩვენს თავში. Მიზეზი სავარაუდოდ არის თქვენში. Მოდით ვნახოთ, აბა. Როგორ ხედავთ თქვენ? Როგორ ხედავთ თქვენ პარტნიორის მიმართ? Zogadat vizahi, zogadat partnerii mimart, rugur khedat, rariz es rahasiatia, nahot. Momtchovni, momtchovni, momtchovni hart tven. Momtchovni hart diahat, ara unda jugot momtchovnik, iro gurara, magram. Tavidanve, tavidanve, argirchevt, ro momtchovni jugot, tavidanve. Ai ჯერ გამყარდეს ურთიერთობა და მერე იყავით მომთხოვნი. Ai ესე ჯობია. Ჯერ გამყარდეს ურთიერთობა. Გაუჩნდეს გრძნობა, იზრუნოს თქვენზე და ai მერე და მერე უკვე მოითხოვეთ. Აბა ვნახოთ, მერე და მერე, რა ჩანს ამ მერე და მერეში? Ნახოთ, რა ჩანს მერე და მერეში? Ოო Am გამოჩნდა ესეთი მამაკაცი, ნახეთ. Ძლევამოსილი, ძლიერი, ძალიან ისეთი კრიტიკული, ცოტა პრინციპულიც, გამოცდილი. Გამოცდილი და სხვათაშორის დაუნდობელიც, რა მხრივ დაუნდობელიცით. Თუ დაუშვათ ქალში რამე არ მოეწონა, ძალიან უცბად იცის გულის აცრუება. Ასეთმა ტიპის კაცმა ძალიან უცბად იცის გულის აცრუება და კურსის შეცვლა სხვა მიმართულებით. Ისე რომ რაც არ უნდა იტიროთ, რაც არ უნდა ივიშვიშოთ, ვერ მოულბობთ გულს, ვერა, ვერა. Ამიტომ ეცადეთ რომ არ გააბრაზოთ, არ გაანაწყენოთ. Ისე ვისაც აქვს ურთიერთობა აი ასეთ მამაკაცთან, აი ეს პერიოდი, რა პერიოდიც იქნებით აი ამ პიროვნებასთან, აი შეიძლება ითქვას რომ არ მოგაკლდებათ საჩუქრები, პატივისცემა, გართობა, დროსტარება, არ მოგაკლდებათ, მაგრამ მიდგება თუ არა საკითხი დაოჯახებაზე, უკვე უკანიხევს აი ეს ტიპაჟი, უკვე უკანიხევს. Შემდეგ შემდეგ რჩევა ტაროსგან. Რას გირჩევთ ტარო? Რას გირჩევთ? Აქ ამოდის აი ასეთი წვილი. Გირჩევთ სიყვარულს, რა თქმა უნდა, სიყვარულს და ურთიერთობას, პოზიტივს, რომანტიკულ ურთიერთობაში ყოფნას. Რატომაც არა? Რატომაც არა? Სიყვარული ყველას უნდა. Სიყვარული ყველას უხარია, ყველას მოსწონს. Იმიტომ რომ სიყვარული არის უძლიერესი ენერგია, მაღალ ვიბრაციული ენერგიები. Სიყვარულის დროს ადამიანი არის ძალიან ნაყოფიერი, ძალიან აქტიური, უხარია მას სიცოცხლე. Ვისაც გამოგიცდიათ სიყვარული, ხო? Ხო ასეთია. Გიხარიათ სიცოცხლე, გიხარიათ ყველაფერი. Აი ასეა. Გირჩევთ ტარო, რომ იყოთ სიყვარულში, რაც შეიძლება დიდხანს. Და ვნახოთ აბა წრიულ ტაროს შევეკითხოთ ახლა. Სად არის თქვენთვის ბედნიერება? Სად არის თქვენთვის ბედნიერება? Აი ესე გავაჩეროთ ახლა. Გავაჩეროთ ესე. Ამოვიღებ სამ არკანს. Ერთი ორი სამი ნახეთ დამალული როგორც წყალქვეშა დინებები ისეთი რაც არ იცით თქვენ ჯერ ჩანს ასეთი ბედნიერება, რომელიც მოგელით, რომელიც მოდის მომავლიდან, რომელიც არის ფარული, დაფარულია ჯერ.
აი ეს ბედნიერება მოდის თქვენთან. აბა კიდევ დამატებითი არკანი დავსვათ. Გაორმაგებული და გაოთხმაგებული რა ქვია, ღვთის სახლით, ტაძრებით, ეკლესიებით. Ნახოთ ბედნიერება. Რა მაგარი არკანები ამოვიდა. Თქვენთვის მოდის. ვისაც გინდათ დაოჯახება. Აი ეს პიროვნება, რომელიც ეს კი არ არის, რომელიც განზე იყურება, არამედ პირდაპირ შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი ქმარი, შესანიშნავი мама. Ეყოლება თქვენ შვილებს. Აი ეს არის დამალული, რაც უნდა იცოდეთ, წყალქვეშა დინებები. Მოდის, გიახლოვდებათ. გიახლოვდებათ შესანიშნავი ბედი. Ვინც ახლა მიყურებთ, ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, ვამბობენ. Ღმერთმა ქნას, რომ აი ეს ასრულებულიყოს თქვენზე. Და იმუშაოს აი ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. Დასკრინეთ და შეინახეთ ჩემო კარგებო. Თქვენთან მოდის ძალიან კარგი ბედი. Რომ გაიხარებთ ისეთი. Აი ესეთი ინფორმაცია იყო დღეს ტაროდან თქვენთვის და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, თქვენი პრინციპში უნდა მოვიფიქრო ახლა ზუსტად რა ერქმევა ამ ვიდეოს. Სად არის ბედნიერება თქვენთვის? Ბედნიერება თქვენთვის და სად არის? Საიდან, რამდენად ახლოს არის? Აი ესე ერქმევა ვიდეოს. Რამდენად ახლოს არის ბედნიერება თქვენთვის? Და აი ესეა. Ახლოს არის, ბრო დაფარულია, ჯერ არ ჩანს, არც მინიშნებებით არ ჩანს, მაგრამ არის. დაფარული და დიახლოვდებათ. Აი ესეთნაირად შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მისმენდით. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, დაალაიქეთ. Ეს თქვენი მადლიერება აუცილებელია ასეთ მშვენიერი ინფორმაციის სანაცვლოდ. Თქვენ ინფორმაცია მიიღეთ და ამაში მადლიერებას აგზავნით. Დიდი მადლობა ყველას. Თქვენი მადლიერება, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც როგორც სამოტივაციოდ ისე მოქმედებს და ტაროს არხის წარმატებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვიდეოს არის საშუალებით გავშალოთ იმავე აპლიკაციიდან თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Vom avea să vedem.